გახმაურებული საქმის ახალი გარემოებები. მამუკა მიქაუტაძეზე პოლიციელების მხრიდან ფიზიკური ზეწოლა არ ყოფილა ასეთია. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის მიერ ჩატარებული გამოძიების წინასწარი დასკვნა. ფოტოები სათვალთვალო კამერით გადაღებული კადრები ექსპერტიზის პასუხი მთავარი მოწმის შეცვლილი ჩვენება. ხარიბაშვილის უწყება საქმეზე მოპოვებულ მტკიცებულებებს აქვეყნებს. Ojas gamodziebas tam pretenziebi agharavs kardasrulis meugle ekspertizis dasma sendoba, tumtsa jer ver saubrobs sheizleboda tu ara Mikhautadzeze sva mkhridan qopiliqo zetsola, rats titkvelobamde miqvanis mizezi gaqta. Amdromde mediastan komentars araketebs narkodanashaulis gamo dakavebuli da girauti gatavisuflebuli gelamanjavidze, romlis gamots mamuka Mikhautadze 5 ivlis dakitkhvaze daibares. Შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექციის პირველადი შედეგების მიხედვით, პოლიციელების მხრიდან მამუკა მიქაუტაძის ფიზიკური შეურაცხყოფის ფაქტი გამოირიცხა. ამ დასკვნამდე გამოძიება მოპოვებული მტკიცებულებების შედეგად მივიდა. ჩატარდა მთელი რიგი საგამოძიებო მოქმედებები. დაიკითხა ცენტრალური კრიმინალური პოლიციის თანამშრომლები, თბილისის მთავარი სამმართველოს საკონტროლო გამშვები პუნქტის 5 ჯარისკაცი და მათი მეთაური. ასევე ის ექიმ ნარკოლოგები და ექსპერტები, რომლებმაც მამუკა მიქაუტაძეს ნარკოლოგიური შემოწმება და დაქტილოსკოპიური ექსპერტიზა ჩაუტარეს. ასევე დაკითხულია მამუკა მიქაუტაძის მეგობრები, თანამშრომლები და მისი მეუღლე ზიზი ეცგვერაძე. შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალურმა ინსპექციამ მამუკა მიქაუტაძის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმეზე დაადგინა, რომ კრიმინალური პოლიციის თანამშრომლების მხრიდან მამუკა მიქაუტაძის მიმართ ფიზიკური ზეწოლის ფაქტს ადგილი არ ჰქონია. Მაღალი საზოგადოებრივი ინტერესიდან გამომდინარე, შინაგან საქმეთა სამინისტრო თავს ვალდებულად თვლის მედიას გადასცეს საქმეში არსებული მასალები. ეს ლევან სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროს დასკვნა. დასკვნის მიხედვით გარეგნული დათვალიერების და შინაგანი გამოკვლევის შედეგად მამუკა მიქაუტაძეს კისრის არეში დაზიანების გარდა, რამაც მისი სიკვდილი გამოიწვია, სხვა ფიზიკური დაზიანებები არ აღმოაჩნდა. ექსპერტიზის დასკვნის თანახმად გარდაცვლილის სხეულზე გამოხატულია მხოლოდ გვამური ლაქები. გამოძიების პროცესში შინაგან საქმეთა სამინისტროს ოპერატიულ-ტექნიკური დეპარტამენტიდან ამოღებულია ქალაქის მთავარი სამმართველოს შენობაზე დამონტაჟებული სათვალთვალო ვიდეოკამერის კადრები, რომელშიც ასახულია 2013 წლის 5 ივლისს თბილისის მთავარი სამმართველოს ადმინისტრაციულ შენობაში მამუკა მიქაუტაძის შეყვანისა და გამოყვანის დრო და გარემოებები. შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებით, ვიდეომასალიდან ნათლად ჩანს, რომ მამუკა მიქაუტაძეს ვიზუალური დაკვირვებით არ ეტყობა ფიზიკური დაზიანება, იგი თავისუფლად გადაადგილდება. ტექნიკური პრობლემის გამო მიქაუტაძე საგუშაგოსთან დაახლოებით 40 წუთის განმავლობაში იმყოფებოდა. საგუშაგოს ჯარისკაცები თავიანთ ჩვენებებში აღნიშნავენ, რომ მას რაიმე სახის ფიზიკური დაზიანებები არ აღენიშნებოდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ასევე გამოაქვეყნა სამმართველოდან მიღებული მამუკა მიქაუტაძის მიმართ ნარკოლოგიური გამოკვლევის დროს შედგენილი დოკუმენტები და ფოტომასალა. ფოტომასალის დათვალიერების შედეგად ჩანს, რომ მამუკა მიქაუტაძეს სახის არეში რაიმე სახის ფიზიკური დაზიანება არ აღენიშნება. ექსპერტის დასკვნასთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს ვენდობი ბოლომდე. მანჯავიძის ბრალეულობა რო იყოს ამ საქმესთან დაკავშირებით, ვერ გეტყვით, აი, ვერ გეტყვით. Не არ ვარ კომპეტენტური მაგ საკითხში და ვენდები რომ გამოძიებას წორკვალზე გავა თუ არ იყოს ამათალდაცების ბრალი ვინ იყო მაშინ ის ვისი ძეშინა და ესე რო ვეკავდნენ. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით მოწმის სახით და ადვოკატის თანდასწრებით დაიკითხა გელა მანჯავიძეც. მან განაცხადა რომ პოლიციელების მხრიდან არც მასზე და არც მიქაუტაძეზე ზეწოლა არ განხორციელებულა. მანჯავიძემ რომელიც მამის მკვლელობისათვის არის ნასამართლები ნარკოტიკების ქონის ფაქტი აღიარა. მისივე ჩვენებით აღნიშნული ნარკოტიკი მან 5 ივლისს მამუკა მიქაუტაძეს საჩუქრად შესთავაზა, თუმცა მიქაუტაძეგან უარი მიიღო. გელა მანჯავიძის ჩვენებიდან ასევე დგინდება, რომ დაკავების მომენტში პოლიციის თანამშრომლების მხრიდან მისი ან მამუკა მიქაუტაძის მიმართ რაიმე ფიზიკურ ან სიტყვიერ შეურაცხყოფას ადგილი არ ჰქონია. გელა მანჯავიძის ჩვენებით ირკვევა, რომ ის და მამუკა მიქაუტაძე თბილისის მთავარი სამართველოს შენობის საერთო ფლიგელში ერთად იმყოფებოდნენ. დაკითხვის დროს კი მიქაუტაძე მის მოპირდაპირე მხარეს იჯდა. გელა მანჯავიძის ჩვენებით მამუკა მიქაუტაძის დაკითხვის პროცესში ამ უკანასკნელის მიმართ გამომძიებლის ან პოლიციის სხვა თანამშრომლების მხრიდან რაიმე ფიზიკურ ან სიტყვიერ შეურაცხყოფას ან ფსიქოლოგიურ ზეწოლას ადგილი არ ჰქონია. შეცვალა თუ არა მანჯავიძემ ჩვენება? და ამაზე დავასრულოთ საუბარი ნახვანდის. მიქაუტაძის საქმეზე გამოქვეყნებულ გამოძიების მტკიცებულებებს ეხმაურებიან პარლამენტარებიც. განმარტავენ, რომ წინასწარ პოლიციელების დადანაშაულება ნაადრევი იყო და ეს გამოძიება მათ დაადასტურა. სასამართლო სამედიცინო ექსპერტიზის დასკვნამ აი ეს წინასწარი ვარაუდები, რაც იყო გაცხადებული, ფაქტობრივად გააქარწყლა
ამიტომ ძალიან ცუდია, როდესაც წინასწარი შეფასებები კეთდება მაშინ, როდესაც არ არის ჯერ შესაბამისი დოკუმენტები. ამ მტკიცებულებებმა, მათ შორის სხვა ჩანაწერებმა, რომელზეც იყო საუბარი, ფაქტობრივად გამორიცხა ის, რომ მიქაუტაძე იყო, ასე ვთქვათ, ძალადობის მსხვერპლი პოლიციაში. თუ რაიმე კითხვა არსებობს, დარწმუნებული ვარ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო უკვე ამ ექსპერტიზის დასკვნის შემდეგ ყველა კითხვაზე პასუხს უკვე დამაჯერებლად თავის საბოლოო პოზიციაში ასახავს. საქმე არის ძალიან საყურადღებო და ფიქრობ ექსპერტიზის დასკვნა იყო უაღრესად მნიშვნელოვანი. მამუკა მიქაუტაძის თვითმკვლელობამდე მიყვანის საქმესთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს გენერალური ინსპექცია გამოძიებას აგრძელებს.